ცოტა უხერხულობის განცდა ხოლმე სულ, იმიტომ რომ აი აი ხლაც ისმენენ იმას, როგორ ლაპარაკობს დედა, როგორი რთულია მათზე ზრუნვა. აი ბავშვები არ იმსახურებენ მაგას, რომ ამას ისმენენ, როგორ გვიჭირს მათი მოვლა. ბავშვების მოვლა არის ჩვენი საქმე, როგორც მშობლების, ასევე სახელმწიფოსი და ზოგადად უფროსების, ხო? აი ჩვენ არ უნდა ვასმენინებდეთ მათ, როგორ გვიქმნიან პრობლემებს, იმიტომ რომ მათ არაფერი არ დაუშავებიათ, ხო? ჩვენ უფროსებმა ვერ დავიცავით ისინი, ჩვენ ვერ ვაიძულეთ გადაწყვეტილების მიმღებები, რომ ჩვენი შვილები არის პრიორიტეტი და არა ვთქვათ, არ ვიცი, მაღაზია თუ სალონი თუ რესტორანი თუ რაიმე სხვა. ჩვენ ვერ შეუქმნით მათ უკეთესი განათლების სისტემა და ჩვენ ვაცხოვრებთ ესეთ ქვეყანაში, როგორიც გვაქვს, ხო? ანუ პანდემია ყველა ქვეყანაში, უბრალოდ ბავშვები ყველა ქვეყანაში სხვადასხვა ვითარებაში არიან. აი მართლა სულ სინდის იმაწუხებს ხოლმე, იმიტომ რომ ყოველდღიურად ისმენენ ამას, რომ აი როგორ დავიღალე, აი როგორ ერთულია, აი ხა ზუმის გაკვეთილი იწყება და ასე შემდეგ. ამ დროს პირიქით აქეთ უნდა გვეუბნებოდნენ, რა საკეთებს ჩვენთვის, ხო? იმიტომ რომ ფაქტია, რომ ვერაფერი ვერ გავაკეთეთ. ჯერ ისედა ჩვენი განათლება არ იყო კარგ მდგომარეობაში და პანდემიამდე სულ იმაზე ვლაპარაკობთ, რომ ჩვენ სკოლა სჭირდება 1000 რამე, ჩვენ მასწავლებლებს სჭირდება 1000 რამე და ეხლა აღმოჩნდა, რომ ამ ცუდ მდგომარეობაში მყოფი რეფორმის საჭიროების ქონე განსკოლას კი გვაქვს სანატრელი, ხო? უბრალოდ კარი დაკეტილია. რატომ გადავედი დისტანციურ სწავლებაზე? იმიტომ რომ ერთი მხრივ არის პანდემია და მეორე მხრივ სახელმწიფო არის მომზადებელი იმისთვის, რომ ამ პანდემიას შეხვდეს ისე, რომ არ იყოს საჭირო მთელი სისტემა გადადიოდეს ხოლმე ერთბაშად ონლაინ სწავლებას. სამინისტროს ერთ-ერთი პრობლემა არის ის, რომ მას ჭირდება ძალიან ბევრი სხვადასხვა ორგანიზაციიდან ინფორმაციის მიღება იმისთვის, რომ დიფერენცირებულად მიუდგეს და იმის ნაცვლად, რომ ეს გააკეთოს, მაშინ სხვანაირი ტიპის მართვა უნდა შემოიღოს, როდესაც მეტ ავტონომიას აძლევს ამ დაწესებულებებს, მაგრამ ამ დაწესებულებებს უწესებს ჩარჩოს, რომლითაც ისინი ხელმძღვანელობენ. მაგალითად, თუ სკოლებს სახელმწიფო ეტყოდა, რომ თქვენ შეგიძლიათ გაიხსნათ იმ შემთხვევაში, თუ თქვენი დასახლების ფარგლებში სიტუაცია ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით არის ამგვარი, თუ თქვენი სკოლა არის ამხელა და ესეთი ინფრასტრუქტურა გაქვთ და თუ თქვენ ხართ მზად. ანუ ესეთი კრიტერიუმების ჩამოყალიბების გარეშე, მაშინ ხო სამინისტრომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება თითოეულ სკოლაზე, ან ყველაზე ერთად, და ყველაზე ერთად უფრო მარტივი გამოსავალია. ამიტომაც აკეთებს სამინისტრო ასეთ გადაწყვეტილებას, რაც არარაციონალურიც არის, არაეფექტურიც არის და საბოლოო ჯამში აზარალებს ყველაზე მეტად იმ ბავშვებს, რომლებისთვისაც ეს პანდემია ყველაზე ნაკლები პრობლემა იქნებოდა, რომ არა განათლების სამინისტრო. ეს ნიშნავს, რომ ყველაზე მეტად ვაზარალებთ იმათ, ვისაც ყველაზე მეტი მხარდაჭერა ჭირდება. ადრე ჩემთვის რო ეთქვათ, რომ ორ ბავშვს შენ ასწავლი წერა კითხვას, ვერც დავიჯერებდი რეალურად, მაგრამ მართლა ასე გამოვიდა. მათი პირველი ასოების გამოწერა უნდა მოხდეს იმ დროს, როდესაც ვთქვათ, არ არის საკლასო ოთახში სწავლა, ბუნებრივია ნიშნავს, რომ ჩემთან ერთად ხდება ეს და ესე იყო. კითხვის შემთხვევაშიც ნამდვილად ასეა. რეფლექსები შეგვეცვალა და ყველაზე მეტად ამას ვეთქვა ბავშვებს, ხო? და რაღაცა ახალი ტერმინებით და არ ვიცი, როგორი სიძლიერის უნდა იყოს მშობელი ამ შემთხვევაში, რომ დაძლიოს ეს ყველაფერი. სამი ბავშვის გაკვეთილების კონტროლი, შესვლა პირველ კლასელისთვის პირველად ამისის რაღაცა რაუცნაურად იწყება ეს ყველაფერი, ხო? და ყველაზე სამწუხარო ის, რომ ჩვენ ვერც ერთხელ ვერ ვიგრძენით რაღაც ტიპის მხარდაჭერა თვითონ ინსტიტუტისგან, ხო? ამ განათლების სამინისტროს გულისხმობ, რომ მიდანაც პრინციპში რას რეალურად ელემენტაროს უღოლდებოდით, რომ რაღაცა ბრძოლის უნარიანები ყოფილიყვნენ ისინი მეტწილად და თუნდაც ესარგებლად, ცუდად დაუხეშათ, რომ ვთქვათ, ბავშვებით და ასე ვთქვათ, საკითხი ასე დაეყენებინათ, რომ ისინი არიან ძალიან მნიშვნელოვანი და ვთქვათ, როგორც სხვა ქვეყნებში იყო, რომ ძალიან კატეგორიულები იყვნენ სხვა განათლების მინისტრები, რომ სკოლას არ შექმნოდა პრობლემა და ყველაფერს აკეთებდნენ ამისთვის. ჩვენ არც ეს არ გვქონდა, ანუ არც ეთი არანაირი ტიპის მხარდაჭერა, როგორც ასეთი თან ახალ ტალღაზე, ახალ ეტაპზე იყო ძალიან მძიმე.